ხონში კი ქართული ოცნების წევრი სოსო სულავა და რესპუბლიკური პარტიის ხონის ორგანიზაციის თავმჯდომარე კობა კუბლაშვილი დააკავეს მათ ბრალიწროლ მათხულირლობაში ედებათ. ხონის ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატის განცხადებით დაკავებულებსა და ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორ შორის რამდენიმე დღის წინ მცირე შელაპარაკება მოხდა და სწორედ ეს გახდა დაკავების მიზეზი. სოსო სულავა და კობა კუბლაშვილი ქუთაისის სამხარეო სამართლოს წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. ადვოკატ სოფიო რძელიშვილის განცხადებით დაკავება უკანონოა, რადგან წროლმანი ხულირნობის ფარს ადგილი არ ქონია. ადვოკატის თქმით, სულავასა და კუბლაშვილს სავარაუდოდ ადმინისტრაციული წესით დასჯიან, რაც 90 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას ან ასლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. აყვანა მოხდა ერთ-ერთი სოსო სულავას ქორწილიდან ყოველგვარი გაფრთხილების და ყოველგვარი შეტყობინების გარეშე და კობა კუბლაშვილი ჩვენთან იჯდა მანქანაში. შეხვედრიდან მოვდიოდით, დაგვაჩერენ, გოდიში მოგვიხანდნენ, რაღაც კითხვები გაჩნდა კობას მიმართ, ჩაიჭრნენ მანქანაში და დაახლოებით 15-20 წუთში წამოიყვანენ ქუთაისში. ყოველგვარი ადვოკატი ადვოკატურის გარეშე, ადვოკატები არ შეუშვნენ შენობაში და ეხლაც არ ვიცით თუ რაზე არიან დაკავებულები. ჩვენ ვერსად ვერ ვხედავთ, რომ მათ წვრილმანი ხულიგნობაც ჩაიდინეს, ვინაიდან ისინი გადავიდნენ მხოლოდ ადამიანური თვალსაზრისით ნაცნობთან და უთხრეს, რომ ხდებოდა ჩვენი აქტივისტების დაშინება და ამაზე ნამდვილად არის ფაქტები, რომ ის კონკრეტული ადამიანი აშინებდა ჩვენს მხარდამჭერებს.